საქალაქო სასამართლო დღეს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ პროცესს განაგრძობს. კონტროლის პალატა კოალიცია ქართულ ოცნებას ადანაშაულებს, რომ მან კომპანიები ბურჯი, ელიტა ბურჯი და გლობალ კონსალტინგ გრუპი პოლიტიკური და საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენა. საუბარია ათეულობით სატელიტური ანტენის უფასო დარიგებასა და ავტომანქანებით შეღავათიან მომსახურებაზე. ივანიშვილის ადვოკატი ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ჩამოთვლილი კომპანიები ივანიშვილის სახელზე საერთოდ არ არის დარეგისტრირებული და არც ერთი გარემოება არ ადასტურებს, რომ ეს კომპანიები ქართული ოცნების ლიდერთან რაიმე კავშირშია. Შალვათა დუმაძე მოსამართლეს არაობიექტურობაში ადანაშაულებს. ადვოკატის არგუმენტი ასეთია: მოსამართლემ საქმეში არ მიიღო არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ კონტროლის პალატის ოქმი არასწორად იყო შედგენილი. Процесс გადაიდო კითხვა-პასუხის ეტაპზე, ერთგან და მეორეგან საპაექრო ეტაპზე. Დღეს გამართება მხარეთა შორის პაექრობა და სავარაუდოდ მოსამართლე გამოაცხადებს თავის გადაწყვეტილებას.